თურქეთში გადატრიალების მცდელობის შემდეგ 50.510 ადამიანი დააპატიმრეს. მათ შორის 169 გენერალი, 7.098 ოფიცერი, 8.815 უშიშროების თანამშრომელი, 24 გუბერნატორი, 73 გუბერნატორის მოადგილე. ნათქვამია საქართველოს იუსტიციის სამინისტროს განცხადებაში. იუწყებიან იმასაც, რომ დაკავებულია სასამართლო უწყებაში მომუშავე თითქმის 2500 ადამიანი. მათ შორის მოსამართლეები, პროკურორები და ადვოკატები. თურქეთში სამხედრო გადატრიალების მოწყობა ამბოხებულთა ჯგუფმა 2016 წლის 16 ივლისს სცადა. ამბოხი ჩაახშეს. დაიღუპა 240-ზე მეტი და დაშავდა 2000-ზე მეტი ადამიანი. ოფიციალურმა ანკარამ ამბოხების მოწყობაში ამერიკაში მცხოვრები ოპოზიციონერი სასულიერო პირი, ისლამის მიმდევარი ფეთხულა გიულენი დაადანაშაულა. ამ მოვლენებიდან თითქმის ერთი წლის შემდეგ თურქეთში დააპატიმრეს სახელმწიფო ტელევიზიის 34 ყოფილი თანამშრომელი. საქართველოს კი მოსთხოვეს დემირელის სახელობის კოლეჯის ხელმძღვანელის მუსტაფა ემრე ჩაბუკის გადაცემა. ბატონო ელჩო, ერთი წელი გავიდა თურქეთში გადატრიალების მცდელობიდან. როგორ შეაფასებთ ამ განვლილ პერიოდს და დღეს ქვეყანაში არსებულ ვითარებას? Პირველ რიგში მინდა გავიხსენო თუ რა მოხდა თურქეთში ერთი წლის წინ, რადგან ეს არ იყო ჩვეულებრივი მოვლენა. თურქეთისთვის ეს იყო მისი ისტორიის ერთ-ერთი ყველაზე გადამწყვეტი მომენტი. ეს გადატრიალება, რომ შემდგარიყო, თურქეთს ქაოსი მოიცავდა, დადგებოდა სამოქალაქო ომის საფრთხეც. წყალში ჩაიყრებოდა ბოლო 90 წლის მანძილზე განხორციელებული ყველა მნიშვნელოვანი მიღწევა. ამიტომ, ვიდრე ვისაუბრებდე დღეს არსებულ ვითარებაზე, მინდა განმარტო, რა მოხდა 2016 წლის 15 ივლისს და რას გადაურჩა ქვეყანა. თურქმა ხალხმა აღკვეთა გადატრიალების მცდელობა და გადაარჩინა არა მხოლოდ თურქეთი დემოკრატია და სტაბილურობა, არამედ გადაარჩინა მშვიდობა, სტაბილურობა და უსაფრთხოება მთელს რეგიონში. რომ შემდგარიყო ეს გადატრიალება თურქეთში, ის უარყოფითად აისახებოდა მთელ რეგიონზე, მათ შორის საქართველოს ჩათვლით. Სწორედ ამიტომ საქართველომ დიდი ინტერესი და ყურადღება გამოიჩინა თურქეთში მიმდინარე მოვლენებისადმი. ამ პროცესების პირველივე წუთებიდან, ამ მოვლენებიდან ერთ საათში მე მახსოვს პირველი სატელეფონო ზარი საქართველოს პრემიერ-მინისტრისგან. განცხადებები გააკეთეს საქართველოს პრეზიდენტმა და პრემიერ-მინისტრმა. შეიკრიბა უშიშროების საბჭო. რა თქმა უნდა, საქართველო არ იყო ერთადერთი ქვეყანა, ვინც დაუყოვნებლივ გამოეხმაურა ამ მოვლენებს. დაგმო გადატრიალების მცდელობა და გამოხატა თანადგომა თურქეთში ის დემოკრატიისა და მისი ხელისუფლების მიმართ. თუმცა საქართველოს ერთ-ერთი პირველი იყო, რომლის მთავრობის მეთაური ჩამოვიდა თურქეთში და გამოიჩინა სოლიდარობა. ჩვენ ამას არასოდეს დავივიწყებთ. ჩვენ მეზობლები და პარტნიორები ვართ და მჭიდრო კავშირები გვაქვს მრავალი მიმართულებით. რაც ხდება თურქეთში, ეს რა თქმა უნდა უმნიშვნელოვანესია საქართველოსთვისაც. ასევე უნდა გავიხსენო ის 250 ადამიანი, ვინც დაიღუპა ამ მოვლენების დროს და შეეწირა ქვეყნის დემოკრატიის დაცვას. ისინი შიშველი ხელებით უიარაღო დაღუდგნენ წინ ტანკებს და შეიარაღებულ ადამიანებს. თურქეთი დღეს რომ არის სტაბილური და დემოკრატიული ქვეყანა, მე რომ მაქვს საშუალება ვიჯდე აქ და გესაუბროთ, როგორც ელჩი, სწორედ იმ მილიონობით ადამიანების დამსახურებაა, ვინც გამოვიდა ქუჩაში და წინ აღუდგა გადატრიალების მცდელობას. 3000 ადამიანი დაშავდა, ბევრი მათ შორის ჯერაც მკურნალობის კურსს გადის. რაც შეეხება პროცესებს, რომელიც განვითარდა და მიმდინარეობს მას შემდეგ, აქ ორი რამ მოხდა. ორი ასპექტია გამოსაყოფი. პირველი ის, რომ საზოგადოების ყველა სეგმენტში, პოლიტიკურ ძალებშიც და მოსახლეობაშიც ძალიან ფართო კონსენსუსი იყო იმასთან დაკავშირებით, რომ გამოძიებულიყო და გასამართლებულიყო ყველა, ვინც ჩაიდინა უპატიებელი კრიმინალური აქტი. სამხედრო ფორმებში გამოწყობილმა ტერორისტებმა შეაღწიეს ჩვენს შეიარაღებულ ძალებში. ისინი ბრძანებას იღებდნენ ერთი ადამიანისგან, რომელიც ცხოვრობს შეერთებულ შტატებში. ეს ადამიანები უნდა გასამართლდნენ. მათ პასუხი უნდა აგონ კანონის წინაშე და ჩვენ საკმაოდ დიდი შრომა გავწიეთ ამ მიმართულებით. დაკავებულია თითქმის ყველა, ვინც რამენაირად კავშირში იყო 15 ივლისის გადატრიალების მცდელობასთან. მიმდინარეობს სასამართლო პროცესი. რიგ შემთხვევებში პირველი ვერდიქტები უკვე გამოტანილია. ეს იქნება ხანგრძლივი, მაგრამ სამართლიანი გამჭვირვალე პროცესი. შესაძლებელია სასამართლოს გადაწყვეტილებები გასაჩივრდეს. შესაძლოა ისინი ევროპის ადამიანის უფლებათა უმაღლეს სასამართლოშიც კი წავიდეს. ამას ხაზს უსვამ, რადგან დაგანახოთ, რომ ეს პროცესები სრულიად სამართლიანი და გამჭვირვალეა. ის, რაც ამ ადამიანებმა ჩაიდინეს, უპატიებელია, თუმცა ეძლევათ ყველანაირი შესაძლებლობა. წარმოაჩინონ საკუთარი თავი, დაიცვან საკუთარი უფლებები,
და დაამტკიცონ საკუთარი სიმართლე. ასეთი არსებობის შემთხვევაში, თუ ჩვენ გვინდა რომ თურქეთი იყოს ძლიერი, დემოკრატიული და სტაბილური ქვეყანა რეგიონში, აუცილებელია ამის გაკეთება. თუმცა ეს არის ცალმხრივი პროცესი. მაგალითად, სამსახურიდან დათხოვნილი 34000 ადამიანი აღადგინეს საკუთარ თანამდებობაზე. მას შემდეგ, რაც მათ შესახებ ყველაფერი გამორკვეული იქნა, და შესაბამისი მტკიცებულებები წარმოადგინეს. თუმცა სამწუხაროდ ამაზე არავინ საუბრობს. ყველა მხოლოდ იმაზე ლაპარაკობს, თუ რა დიდია დაკავებულთა რიცხვი. ასევე მუშაობა განაახლა 500-ზე მეტმა ორგანიზაციამ, მას შემდეგ რაც არ დადასტურდა მათი კავშირი გიულენის ტერორისტულ ორგანიზაციასთან. ესენი იყო სატელევიზიო არხები, გაზეთები, სამოქალაქო ორგანიზაციები. ასე რომ ეს ძალიან სამართლიანი პროცესია. ვენეციის კომისიამ ასევე დაადასტურა, რომ თურქეთის ხელისუფლებას სრული უფლება აქვს აწარმოოს ეს პროცესი ქვეყნის ინტერესების სასარგებლოდ. ბატონო ელჩო, თქვენ ბრძანეთ, რომ გადატრიალების მცდელობისას საქართველო ერთ-ერთი პირველი იყო, ვინც გამოეხმაურა და თურქეთისადმი მხარდაჭერა გამოხატა. ეს იმიტომ, რომ ჩვენთვის მნიშვნელოვანია სტაბილურობა ჩვენს მეზობელ ქვეყანაში, თუმცა ჩვენთვის ასევე მნიშვნელოვანია და გვაღელვებს დემოკრატია ჩვენს მეზობელ ქვეყანაში. დღეისთვის თურქეთში 46000-ზე მეტი ადამიანია დაკავებული, მათ შორის 240 ჟურნალისტია, და დაკავებების პროცესი, როგორც თქვენ აღნიშნეთ, გრძელდება. ხომ არ ფიქრობთ, რომ ეს ყველაფერი საფრთხეს უქმნის დემოკრატიას თურქეთში? არა, აქ სხვა გზა არ არსებობს. მინდა გაგახსენოთ, რომ როდესაც გერმანია გაერთიანდა, იცით როგორი წმენდა ჩატარდა? რამდენი ადამიანი გაათავისუფლეს? დაახლოებით 900 მილიონი ადამიანი. და ეს არავის ჩაუთვლია დემოკრატიის საფრთხედ გერმანიაში. ეს მიღებულ იქნა როგორც რაღაც აუცილებელი სახელმწიფოსთვის. თქვენვე საუბრობდით დემოკრატიასა და სტაბილურობაზე, და მე არ ვფიქრობ, რომ ისინი ორი სხვადასხვა საკითხია. ისინი ერთმანეთისგან გამომდინარეობს. ეს ადამიანები თუ აღმოჩნდებიან დამნაშავეები და იჯებიან, ხოლო თუ გამართლდებიან, გათავისუფლდებიან და სრულ კომპენსაციას მიიღებენ იმის სანაცვლოდ, რომ უსამართლოდ იყვნენ დაკავებულები. სხვა მეტი არაფრის გაკეთება არ შეიძლება. თუ არსებობს საფუძვლიანი ეჭვი, რომ ადამიანი ან ორგანიზაცია ჩართულია ტერორისტულ ორგანიზაციაში, ან ანტისახელმწიფოებრივ, ანტიდემოკრატიულ ქმედებაში, სახელმწიფო მოვალეა მიხედოს ამ საკითხს. როდესაც თქვენ საუბრობთ ჟურნალისტებზე ან სხვა პროფესიის ადამიანებზე, მე თურქეთის საგარეო საქმეთა სამინისტროს სპიკერად მუშაობდი წელიწად-ნახევარი და ბევრ ჟურნალისტს ვიცნობ. მათთან მიწევდა ძალიან მჭიდრო მუშაობა. მათი ბედი პერსონალურად მეც მაღელვებს, არამარტო მედიისა და სიტყვის თავისუფლების თვალსაზრისით, რაც დემოკრატიის მთავარი ფუნდამენტია. თქვენ ახსენეთ 240 დაკავებული ჟურნალისტი, თუმცა უნდა გითხრათ, რომ ზოგიერთი მათგანი სრულფასოვანი ჟურნალისტიც კი არ არის. თუმცა ამას არავითარი მნიშვნელობა არ აქვს ადამიანის უფლებების თვალსაზრისით. დიახ, უფლებები აქვს ნებისმიერს, მიუხედავად პროფესიისა. სიტყვის თავისუფლება და თავისუფალი მედია ძალიან მნიშვნელოვანია დემოკრატიული პროცესებისთვის. შესაძლოა მედიას კიდევ უფრო მეტი თავისუფლება უნდა ჰქონდეს, რომ არ ეშინოდეს დევნის და თავისუფლად აკეთოს თავისი საქმე. ჩვენ, რა თქმა უნდა, ყველა ამ პრინციპის ერთგული ვართ და მის დაცვას ვცდილობთ. ამ დაკავებულ ჟურნალისტებს პრესის დამადასტურებელი მოწმობებიც არ ჰქონდათ. ისინი ფრილანსერები იყვნენ, მაგრამ ეს არ არის მთავარი. ისინი დაკავებული არიან არა მათი ჟურნალისტური საქმიანობის, სტატიის ან ინფორმაციის გამო, არამედ ისინი დაკავებული არიან კონკრეტული დანაშაულის ხშირ შემთხვევაში ტერორისტულ ორგანიზაციასთან კავშირის გამო. რა თქმა უნდა, ჩვენ ვიცავთ უდანაშაულობის პრეზუმციას, და დაკავებულები, ვიდრე სასამართლო საბოლოო განაჩენს არ გამოიტანს, უდანაშაულოდ ითვლებიან. რა თქმა უნდა, იდეალური იქნებოდა, თუ სასამართლო პროცესი გაიმართებოდა მათი წინასწარი დაკავების გარეშე, მაგრამ ასეთ შემთხვევაში მათი ქვეყნიდან წასვლის საფრთხე იქნებოდა. ამიტომ მიმდინარეობს პროცესები წინასწარი დაკავების ფონზე. სამწუხაროდ, ჩვენ გვიწევს ძალიან გრძნობიარე და მტკივნეული პროცესების გავლა. ბატონო ელჩო, ხომ არ ფიქრობთ, რომ დადგა დრო, რომ ხელისუფლებამ ცოტა შეარბილოს პოლიტიკა, მით უმეტეს ამისკენ მოუწოდებს თურქეთს საერთაშორისო ორგანიზაციებიც? მე მინდა გითხოთ, თუ თქვენ იცით, რომ გარკვეული ადამიანების სახელმწიფო სტრუქტურებში, რომლებიც ექვემდებარებიან არა კონსტიტუციას, არამედ ერთ კრიმინალურ პერსონას, რომელიც ქვეყნის გარეთ ცხოვრობს,
და ხუჭავთ თქვენ თვალს ამაზე, იმიტომ რომ უკვე საკმარისზე მეტი რაოდენობის ადამიანები არიან დაკავებულები. შეუძლებელია ამის გაკეთება. სახელმწიფო ასე არ მუშაობს. თუ არსებობს საკმარისი ეჭვი და მტკიცებულებები, ისინი უნდა დააკავონ იმისთვის, რომ ქვეყანა და ხალხი დაცული იყოს, რადგან ისინი პირველ რიგში სწორედ ხალხისთვის წარმოადგენენ საფრთხეს. ყველას, ვისაც ეჭვი ეპარება, ჩვენ გახსნილი ვართ მათთვის. ჩამოვიდნენ ჩვენთან და ახლოს გაეცნონ მიმდინარე პროცესებს. ორი თვის წინ ეუთომ კომისია შექმნა ქართული მხარის ხელმძღვანელობით. მათ საშუალება ჰქონდათ თურქეთში შეხვედროდნენ იუსტიციისა და საგარეო საქმეთა მინისტრებს, პრემიერ-მინისტრს და გაცნობოდნენ ვითარებას. გასაგებია, რომ გარედან ეს ადვილი პროცესი არ არის და ჩვენი მიზანია, რომ ეს პროცესი ყველასთვის გასაგები იყოს. თურქეთს ასევე აკრიტიკებენ იმის გამო, რომ საგანგებო მდგომარეობა ქვეყანაში უკვე ერთი წელია გრძელდება. მაგრამ უკვე ორ წელზე მეტია საგანგებო მდგომარეობაა საფრანგეთში და არავინ აკრიტიკებს მას ამის გამო. მაგრამ საფრანგეთსა და ევროპაში ჩვენ ხედავთ ტერორისტულ აქტებს, იღუპება ხალხი, თურქეთში კი ვითარება უფრო სტაბილურია. ის რაც გამოიარა თურქეთმა გასული წლის 15 ივლისს, გაცილებით სერიოზულია, ვიდრე ეს ფაქტები, რომელსაც ადგილი აქვს ევროპასა და თურქეთშიც. თურქეთი იმყოფება ტერორისტული საფრთხის წინაშე და ეს მხოლოდ ერთი ორგანიზაცია არ არის. თითქმის ყოველდღე აპატიმრებენ ადამიანებს, რომლებიც ეჭვმიტანილები არიან ტერორისტული აქტის მოწყობის მცდელობაში. დღევანდელი სტაბილურობა ქვეყანაში სწორედ საგანგებო მდგომარეობის შედეგი და დამსახურებაა. მინდა კითხოთ საქართველოში დაკავებული დემირელის კოლეჯის მენეჯერის შესახებ, რომელიც ასევე ტერორისტულ ორგანიზაციასთან კავშირშია ეჭვმიტანილი და რომელმაც საქართველოში ვერ მიიღო დემნილის სტატუსი. მე ვერ გავაკეთებ კომენტარს რომელიმე კონკრეტულ საქმესთან დაკავშირებით, რადგან ეს სასამართლოს პრეროგატივაა და ამ კონკრეტულ შემთხვევაში საქართველოს სასამართლო სისტემის პრეროგატივა. თქვენ საუბრობთ იმაზე, რომ ადამიანები დაცულები უნდა იყვნენ. საქართველო ერთადერთი ქვეყანა არ არის, საიდანაც ჩვენ ეჭვმიტანილის ექსტრადირება ვითხოვეთ. ამ კონკრეტულ ადამიანზე თურქეთში საქმეა აღძრული, სადაც მას კონკრეტულ დანაშაულში ედება ბრალი. და ერთადერთი გზა, ჩვენ გავარკვიოთ ეს ადამიანი მართლა დამნაშავეა თუ არ არის, ის რომ იგი წარსდგეს თურქული სასამართლოს წინაშე, რომელიც გამჭვირვალედ და სამართლიანად წარიმართება. არავინ იქნება თურქეთში პოლიტიკური ნიშნით დევნილი და მათ მიეცემათ სამართლიანი, გამჭვირვალე და თავისუფალი სასამართლოს საშუალება. მათ ასევე ექნებათ სასამართლო გადაწყვეტილებების გასაჩივრების საშუალება. ეს პროცესები როდის დასრულდება? მე არ ვიცი და ეს კარგია. მე რომ მქონდეს პასუხი ამაზე, ეს იმას ნიშნავს, რომ ქვეყანა დემოკრატიული არ არის. ეს კი უფრო მეტი ეჭვის საფუძველი იქნებოდა. მთავარია, რომ ეს პროცესები მიდის ქვეყნის კონსტიტუციისა და საერთაშორისო სამართლის ნორმების დაცვით და ქვეყნის ინტერესებიდან გამომდინარე. ჩვენ არ ვართ იმ სიტუაციაში, რომ უგულებელყოთ ან დემოკრატიული პრინციპები, ან მოვალეობა ჩვენი ქვეყნის წინაშე. მუსტაფა ემრე ჩაბუკი უკვე 14 წელია საქართველოში ცხოვრობს და მუშაობს. მიუხედავად იმისა, რომ საერთაშორისო ორგანიზაციები და საქართველოს პარტნიორები მთავრობას მოუწოდებდნენ არ გადაეცათ იგი თურქეთის მხარისათვის, საქართველოს მთავრობა მუსტაფა ემრე ჩაბუკს უარი უთხრა პოლიტიკურ თავშესაფარზე. ახლა ეს ადამიანი, რომელიც არც ერთხელ არ ყოფილა დაპატიმრებული არც საქართველოში და არც თურქეთში, შეიძლება ნებისმიერ დროს გადასცენ თურქეთის ხელისუფლებას. საერთაშორისო ორგანიზაცია Amnesty International-მა ხელმოწერების შეგროვებაც დაიწყო, რათა საქართველოს მთავრობას მიმართონ თხოვნით, არ გადასცეს მასწავლებელი თურქულ მხარეს. ავტორიტეტული ორგანიზაციის აზრით, დაკავებულის მიმართ შესაძლებელია განხორციელდეს წამების და ადამიანის უფლებების დამრღვევი ქმედებები. განცხადება გაავრცელეს ადგილობრივმა არასამთავრობო ორგანიზაციებმაც და ტოლვილთა სამინისტროს გადაწყვეტილება გააპროტესტეს. დაკავებულის მეუღლე აცხადებს, რომ ეს ყველაფერი თურქეთის პრემიერ-მინისტრის საქართველოში ვიზიტთან არის დაკავშირებული, რის შემდეგაც, მისი თქმით, დააკავეს მუსტაფა ჩაბუკი.
Ლტოლილთა სამინისტრო მუსტაფა ემრე ჩაბუქსა და მის ოჯახს ლტოლილის სტატუსის მინიჭებაზე უარი უთხრა სოზარ სუბარის განმარტებით. თუკი მისი ექსტრადირება მოხდება, ის მოხდება ევროპული დონის ციხეში, რომელიც წამებას არ დაექვემდებარება. Რამდენად შეგვიძლია რომ ეს გარანტიად ჩავთვალოთ და რამდენად სამინისტროს განმარტებები რამდენად არგუმენტირებულია? Მოგესალმებით, მადლობთ რომ მოგვიწვიეთ გადაცემაში. Რაც შეეხება სოზარ სუბარის განმარტებას და უარს, უართან დაკავშირებით პირველი შეგვიძლია გითხრათ, რომ ეს არ არის სათანადო დასაბუთებული და ტოვებს კითხვის ნიშნებს და პოლიტიკურად მიკერძოებულ დაწყვეტილებასთან შეიძლება გქონდეს საქმე. Რაც შეეხება ევროპული დონის ციხეს და გარანტიებს, დიპლომატიურ გარანტიებს, საინტერესოა ის ფაქტი, რომ 6 ივლისს, ანუ წინა დღეს, ევროპარლამენტმა მიიღო რეზოლუცია, სადაც ხაზგასმით კიდევ ერთხელ აღნიშნა რომ თურქეთის ციხეებში მდგომარეობა არ შეცვლილა, ისევ ცუდი მდგომარეობა, ექვემდებარებიან წამებას და არა ადამიანურ მოპყრობას იმყოფი პატიმრები. Გარდა ამისა, სამართლიანი სასამართლოს პრინციპი დარღვეულია და ისინი ვერ იღებენ სათანადოდ სამართლიანი სასამართლოს პრინციპით სარგებლობის უფლებას, ანუ ჩვეულებრივად რომ ვთქვათ, უფლებას ჰქონდეთ შესაძლებლობა სწორედ სასამართლო წესით და მიუკერძოებელმა სასამართლომ გადაწყვიტოს მათი ბრალეულობის საკითხი. შესაბამისად გაუგებარია რა დიპლომატიურ გარანტიებზე შეიძლება იყოს საუბარი. ხო, ანუ არ ვიცი, წარმოუდგენელია, გაუგებარია რაზეა საუბარი, რა დიპლომატიურ გარანტიებზეა საუბარი, მაშინ როდესაც ევროპარლამენტი ლტოლილთა კომისარი და ყველა აღნიშნავს და მათ შორის ევროპარლამენტის რეზოლუცია არსებობს. ხო, ეს ხო არ არის უბრალოდ კონკრეტული თუნდაც ევროპის რომელიმე ქვეყნის პოლიტიკოსის პოზიცია ან რომელიმე უცხების პოზიცია, ეს ევროპარლამენტის პოზიცია, რომელიც ემყარება, რა თქმა უნდა, შესწავლილ ფაქტებს, ემყარება იმ მდგომარეობის შესწავლას, რაც ამ დრომდე არის თურქეთის საპატიმრო დაწესებულებებში. შესაბამისად, გაუგებარია რა დიპლომატიურ გარანტიებზეა საუბარი. მით უმეტეს გაუგებარია, როდესაც საკითხი უნდა განეხილა ერთ სამინისტროს, რომელსაც ჰქონდა კანონმდებლობით მინიჭებული ეს კომპეტენცია, მაშინ როდესაც დიპლომატიური გარანტიები შეიძლება მიიღოს მთლიანად სახელმწიფომ. პირიქით, ეს ტოვებს კითხვის ნიშნებს და გვაძლევს იმის ფიქრის შესაძლებლობას, რომ შეიძლება უკვე გადაწყვეტილი აქვს საქართველოს სახელმწიფოს ექსტრადირება და ამიტომ იყოს საუბარი რაღაც დიპლომატიურ გარანტიებზე. ამ ეტაპზე შეგვიძლია გითხრათ, რომ ის არგუმენტები, რაც პოლიტიკა და განსახლების სამინისტრომ თავის არის გადაწყვეტილებაში ჩაწერა, საკმარისად დასაბუთებულად არ მიგვაჩნია და საკითხი არ გონია რომ სათანადოდ არის გამოკვლეული. მან ასევე აღნიშნა, რომ საქართველოს საკონსულოს წარმომადგენლებს ნებისმიერ დროს შეეძლებათ მუსტაფა ჩაბუკის მონახულება და მისი მდგომარეობის შემოწმება. ამ შემთხვევაში თუ შეგვიძლია რომ ვენდოთ ამ განცხადებას. ეს გარანტიები, არ ვიცით, ახლა შეიძლება მართლა მისცეს მათ რომ შეეძლებათ ჩავიდნენ და ემრე ჩაბუკი მოინახულონ თუ მისი გადაცემა მოხდება, მაგრამ ფიქრობთ რომ უკვე ის ფაქტი, რომ საჭირო გახდება მონახულება და საჭირო გახდება დამატებით ესეთი სხვა სახელმწიფოს წარმომადგენლების თუნდაც დიპლომატიური ჩარევა, რომ ის მდგომარეობა ციხეში მუდმივად კონტროლირებად იყოს, ეს უკვე მეტყოლებს ჩვენი აზრით, რომ იქ დიდი ალბათობით სწორედ წამების და არაადამიანური მოპყრობის მსხვერპლი შეიძლება გახდეს ემრე ჩაბუკი, მაშინ როდესაც დანაშაული, რომელსაც მას ედავებიან, თუ კანონმდებლობის მიხედვით გავყვებით, უმეტესად და იურისდიქციის მიხედვით შეიძლება ვთქვათ, რომ თუ ესეთი მართლა ჩადენილია, მაშინ უნდა იყოს საქართველოს ტერიტორიაზე, რადგან იმ ოპერაციას, ტრანზაქციას, ანუ წილის გადაფორმებას, რაზეც არის საუბარი და რაც მას მიედავენ თითქოს და ეს პრობლემაა და ეს რაღაც ფეთქლა გიულენის ტერორისტული ორგანიზაციის წევრობა და ასე შემდეგ, საქართველოს ტერიტორიაზე ხდებოდა საჯარო რეესტრის მეშვეობით, ხდებოდა წილის გადაფორმება. Სწორედ ამაზე მინდა დამეკითხა, რა მტკიცებულებები აქვთ მის წინააღმდეგ? ზუსტად ვერ გეტყვით რა მტკიცებულებები, იმიტომ რომ საქმე აღძრულია არა საქართველოს პროკურატურის მიერ და არა საქართველოს სახელმწიფო არ არის ბრალმდებელი, ბრალმდებელია თურქეთის სახელმწიფო, მათ გამოუგზავნეს რაღაც სახის დოკუმენტები, რომლის მიხედვითაც მოითხოვეს ექსტრადირება. თუმცა საკითხი შინაარსობრივადაც რომ არ განვიხილოთ, გამომდინარე 2016 წელს ეგრეთ წოდებული გადატრიალების მონაწილეების მიმართ განხორციელებული დევნის, გამომდინარე იქედან, რომ 18000 ადამიანის დაპატიმრება მოხდა და თითქოს აქედან 3500-ის განთავისუფლება უნდა გვენიშნოს, რომ რაღაც კარგი ხდება მათ თავს და თქვა თითქოს სამართლიანი სასამართლოს პრინციპი არის დაცული. 100000 პედაგოგი განთავისუფდა. ანუ ის რაც ხდება და მოხდა 2016 წლის ეგრეთ წოდებული გადატრიალების შემდეგ თურქეთში, ძდელობის გადატრიალების ძდელობის შემდეგ თურქეთში, საერთაშორისო ინსტიტუციების, მათ შორის ევროპარლამენტის მიერ ცალსახად აღქმულია როგორც დევნა პოლიტიკური ნიშნით და საუბარი არის და ბევრი რეზოლუცია მიღებული და
ina drit, anu, șuici mi-i rogadat vatileba, șuici ilus mi-i rogadat vatileba, sami strom de exibis, ucle, cam ucle, una rezoluția, Europarlamentul s-a dat sau brusom, arșeț, lugam, comare, bargam, ustore, bula, ta i se ucle, unde barebienț, amebas, ara, damien urmă, probas, politicul inișnit, tevnas, ta carta amisa. Ar fi susținut un copil să amplieze să amplieze los principii. Și asta v-am să trudeți să eseți magali institute bis, sărteșorișo sisteme bis Europarlamentis, altolita sărteșorișo comisar de asistențe, cum ar aici oci da peuri scădăs cu organizația sărteșorișo arma bob tvalot localuri cartuli an asistențe. Trudeți să amdeni sărteșorișo instituția de sărteșorișo organizația salsacat rezoluție bit matșorișo arma bob srom turcicii mt comare obada turcatis ticheșii ar fi șiatului da ise vigivia. Mașin, titkos taragaz diplomatiuri garantie bi sapirtsone ver gaxteba da ver gadatsonis, amito fikrobt ro es arari satanedot gamokleuli. Mustafa Emre Çavukis meoqle atsxadabs rom es qualoferi sheizleba dakavshirabule iqos Turketis premier-ministris vizittan sakartveloshi ris shemdegadats ushualot moxta misi meoqlis dakaveba. Tkveni azrit shesatsuloa to ara rom es qualoferi iqos ertmanetan kavshirshi. Dzneli zalyan dzneli satkmelia ekhla ise ragats konkretuli diplomatiuri vizit și matșorii schimbzvanele pire bista ucașiro tam pacts. Tunța Israel turcetii scăram camu examna extradatii și să cheb motxona Israel sacme axrulia emre chabukis tine am de turcetii să cheb te poște Israel cartul mas cheb te pomisi să extradatii dac aibă muhtine de schimb gamu cal tolte de can saclab și amnistram uarit cuă mistuist tolui statusis mitemaze eș garuca u judeus cu Israel melit skitus nișneps ki de vartre lațens tunța sabolot imedi cu axrom eș cadat spatele pe casa ciurdeba camu ați cadat sadocate maro Casa ciurdeba sa samartloși, te imedi goxom sa samartlo, ademir suplevate sa olta o declarație, ademir ziritadi uplevate tau suplevit ihemtuan elebs, ajam rezoluția vitromelic mirabulias, orat și apasep simtcomare obasrat turkeciarista, ca ukmeb samistos catat patilebas, te mirab și sebamis catat patilebas, picroptrom sa samartlo sa akamișe sa zlebloba, da sa samartlo upleba musiliata, picropt e kneba ami samartlebloba și sa zlebloba, trota sa butos, romis catat patilebas. Ar să te nădot mkari da, romii gosfa gori gătăți bătileba. Arăsant Europa bici cunobit, Turketis mkharem, arăiert Europa uke anas mustxova, organizația FETOS, ormuțutăți hrametit, evriz gătățema tumța amdronde, arțert uke anas argădăuția, espirebi turkuli mkharistuiz. Tuki sa kartuelo, Turketis mkharis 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 Pact iar om următ de trameti săhemți podan, scădus cu săhemți podan. Artirt mar muhtina extradire ba, turcetis am mutxonaze petos Europis camo, anum petul agiulenis, xardam ce Europis camo. Radgan matigan martabit, isini politicul nișnit teunas, ame pasare adamianul mo probasta. Amartele să sunt plus principii aricnem de mat mi martatului. Și să vă misad. Ძალიან დიდი იმედი გვაქვს, რომ ჩვენი სახელმწიფო არ იქნება პირველი, ვინც ამას გააკეთებს და ვიმედოვნებთ მაქსიმალურად სასამართლო მიიღებს სწორ გადაწყვეტილებას და არ ვიქნებით პირველი, ვინც ვთქვათ ამ რისკების გაუთვალისწინებლად, ევროპარლამენტის რეზოლუციის მხედველობაში მიუღებლად და სხვადასხვა საერთაშორისო ინსტიტუციების განცხადებების თუ რეზოლუციების მხედველობაში მიუღებლად მიიღებს ექსტრადაციის გადაწყვეტილებას. ძალიან დიდი იმედი გვაქვს, რომ სასამართლო სწორად განსჯის საკითხს გაუთხილდება სამართლებრივ სისტემას, რომელიც გვაქვს, ადამიანის უფლებათა საერთაშორისო კონვენციებს, დეკლარაციას და მათ შორის გაითვალისწინებს ემრე ჩაბუქის სამართლებრივ სტატუსს და გაითვალისწინებს, რომ შეიძლება დაექვემდებაროს წამებას არა ადამიანურ მოპყრობას და ერთიანობაში ეს ყველაფერი საკმარისია იმისთვის, რომ უარი თქვან ექსტრადაციაზე და მიანიჭონ ნულტოლვილის სტატუსი. თუ კი ეს არ მოხდა, ეს ქვეყნის იმიჯზე როგორ აისახება, როგორც დემოკრატიული? ფაქტია, რომ ძალიან ცუდად, ხო? იმიტომ რომ შესაძ ხა 59 სხვადასხვა სახელმწიფო არ გადასცემს და საქართველო აღმოჩნდება ის ერთადერთი, ვინც ამას გააკეთებს, ფაქტია ეს კარგად და დადებითად ვერ იქნება ჩვენს სახელმწიფოზე და მის რეპუტაციაზე, საერთაშორისო რეპუტაციაზე ასახული. ამიტომ ბოლო იმედს ვიტოვებთ და მაქსიმალურად გვეიმედება ის დანარჩენი ინსტიტუციები, რომელიც ახლა დარჩენილია და პირველ რიგში სასამართლო, რომელიც უნდა იყოს დამოუკიდებელი ყველა სხვა ხელისუფლების შტოსგან. დაკავებულის გადასაცემად მაქსიმალური ვადა 9 თვეა. Ამ ვადაში საქართველოს მხარემ დანაშაულის დამადასტურებელი მტკიცებულებები უნდა მიიღოს იმისთვის, რომ მასწავლებელი თურქეთის მხარეს გადასცეს.
Azerbaijanul opoziționer jurnalist Abkan Muhtalis aseti șansi armistemia da pirdapir Tbilisis centridan. Saidumlo teleportațit Azerbaijanshi aghmochnda. Sadats mas ukve eloda dakaveba. Ra bedielis sakartveloshi turk masavlebels.